კანის მოვლა სულაც არ არის ფუფუნება. ეს არის ყოველდღიური ინვესტიცია საკუთარ თავში. იცით თუ არა, რომ კანის დაბერების 70%-ზე მეტს იწვევს არა ასაკი, არამედ მოვლის ნაკლებობა და გარემოს ზემოქმედება. მზის სხივები, სტრესი, არაჯანსაღი კვება, უძილობა, ყოველივე ეს პირდაპირ აისახება ჩვენს კანზე. სწორედ ამიტომაა მნიშვნელოვანი ყოველდღე რამოდენიმე მარტივი ნაბიჯის შესრულება. სწორი გაწმენდა დილით და საღამოს. ეს არის საფუძველი იმისა, რომ ფორები სუფთაა და კანი სუნთქავს. დატენიანება. კანს სჭირდება დატენიანება როგორც შიგნიდან, ასევე გარედან. კრემი ან სერუმი იცავს სიმშრალისგან და ნაადრევი ნაოჭებისგან. ამასთან ერთად აუცილებელია კანის დაცვა მზისგან ან გარემოს სხვა ფაქტორებისგან. ეს არის ფარი ჯანმრთელი და ახალგაზრდული კანისათვის. გახსოვდეთ, რომ რეგულარულობა ბევრად უფრო ძლიერია, ვიდრე ძვირადღირებული ერთჯერადი პროცედურა.